ერთკვირაში გადის დათქმული ვადა იმისაც, რომ ბრექსიტის პროცესი დამთავრდება, თუმცა რამდენად რეალურად დამთავრდება ეს პროცესი, ჯერ კიდევ უცნობია. გასულ კვირას პრემიერი ჯონსონი შეთანხმდა ევროკავშირის წარმომადგენლებთან, თუმცა მისი ეს შეთანხმება არ გაიზიარა ბრიტანეთის პარლამენტმა. ამ საკითხზე სასაუბრო ჩვენ შოთად ხელიძე შემოგვერთება. შოთა, გამარჯობა. მოდი მოკლედ რომ ავხსნათ, რაზე შეთანხმდნენ ბრიტანეთის პრემიერი და ევროკავშირის წარმომადგენლები და რა არ გაიზიარა ბრიტანეთის პარლამენტმა, რაზე უთხრა უარი საკუთარ პრემიერს. ბორის ჯონსონის შეთანხმება ძირითადად იმეორებს ტერეზა მეის შეთანხმებას, მაგრამ არის ერთი განმასხვავებელი ნიშანი, რომელიც შეეხება ჩრდილოეთ ირლანდიის საკითხს. თუ კი ტერეზა მეის ბექსტოპი ითვალისწინებდა იმას, რომ ჩრდილო ირლანდიასა და ირლანდიას შორის საზღვარი არ უნდა არსებულიყო და შესაბამისად ჩრდილო ირლანდია რჩებოდა ევროკავშირის რეგულირებისა და საბაჟო სივრცის ქვეშ, ამ ახალი შეთანხმებით ეს საბაჟო საზღვარი რჩება ჩრდილო ირლანდიაში, მაგრამ პრაქტიკაში იგი იქნება ირლანდიის ზღვაში, ანუ ბრიტანეთის კუნძულსა და ირლანდიის კუნძულს შორის, სადაც შემოწდება ის პროდუქტები, რომელთა სია შემდგომ შედგება, რომელიც ევროკომისია და ბრიტანეთის წარმომადგენლობა ერთად შეადგენს. ის პროდუქტები, რომელიც დიდი ბრიტანეთიდან გავა ჩრდილო ირლანდიაში და შემდგომ ევროკავშირში, დაიბეგრება ზუსტად ამ ზღვის საზღვარზე, მაგრამ ის პროდუქტები, რომლებიც მხოლოდ დარჩება ჩრდილო ირლანდიის ტერიტორიაზე, ის გადახდილი ტარიფი დაუბრუნდება კომპანიებს უკან, მხოლოდ პროდუქტები, რომელიც ევროკავშირში გავა, ისინი ჩვეულებრივად სატარიფო გადასახადით დაიბეგრება. ასევე ევროკავშირიდან შესული პროდუქტი ჩრდილო ირლანდიაში დაიბეგრება არა ირლანდიის, ჩრდილო ირლანდიის ტერიტორიაზე, არამედ ზღვის სივრცეზე. ნუ ეს პრაქტიკა. ანუ მაშინ, როდესაც ის ბრიტანეთის კონძულზე იქნება მიწოდებული. კი, ნუ ამ მოცემულობით ჩრდილო ირლანდია გარკვეულწილად წდება ბრიტანეთის საბაჟო სივრცეს და ის უფრო დაქვემდებარებული იქნება ევროკავშირის რეგულაციებს, ვიდრე ბრიტანეთის, რაც არის კიდევა ჩრდილო ირლანდიის წუხილი და ამის გამოა ზუსტად, რომ იუნიონისტთა პარტიამ, ჩრდილო ირლანდიურმა პარტიამ მხარი არ დაუჭირა ბორის ჯონსონის შეთანხმებას და დღემდე არ უჭერს ის მხარს. მეორე კენჭისხა, რომელიც ჩატარდა რამდენიმე დღის წინ და რომელიც იყო პრაქტიკულად ბრექსიტის ისტორიაში პრეცედენტული, პირველად მოხდა, რომ დილს მეორე მოსმენით დაუჭირეს მხარი პარლამენტმა, აქაც დილმა არ დაუჭირა მხარი დილს. მაგრამ ნუ ახლა ამ შემთხვევაში ბორის ჯონსონის თავარი, ასე ვთქვათ, დამარცხება ის იყო, რომ პარლამენტმა არ დაუჭირა მხარი განრიგს, თუ რა ვადაში უნდა მოხდეს ამ შეთანხმების განხილვა, თითოეული პუნქტის 115 გვერდიანი შეთანხმება. შესაბამისად ბრიტანეთის პარლამენტს მოუწევს გარკვეული ვადით გადავადება ბრექსიტის. ეს ამ ეტაპზე არის დამოკიდებული ევროკავშირზე. ევროკომისია გადაწყვეტს, თუ რამდენ ხნიანი გადავადება მისცეს ბრიტანეთს. ეს იქნება ტექნიკური გადავადება, რამდენიმე კვირიანი, ორკვირიანი, თუნდაც ერთვიანი, რომ ბრიტანეთის პარლამენტმა მოასწროს ამ საკითხების განხილვა. შეიძლება, ანუ ბრიტანეთს მისცეს ესეთი ოფცია, რომ აი, როდესაც ის იქნება მზად, მაშინ დატოვოს ევროკავშირი, ან იქნება უბრალოდ ფიქსირებული გადავადება, სამთვიანი გადავადება, რომელიც დასრულდება 31 იანვარს. რეალურად ბორის ჯონსონის დაპირება იყო, რომ 31 ოქტომბერს ბრიტანეთი აუცილებლად დატოვებდა ევროკავშირს, ხო? და იმ შემთხვევაში, თუ შეუძლებელი იქნებოდა შეთანხმება, ბრიტანეთი ევროკავშირს დატოვებდა ეგრეთ წოდებული შეთანხმების გარეშე. მოდი ერთი წამით უბრალოდ მოკლედ ავხსნათ, რას ნიშნავს შეთანხმების გარეშე დატოვება ევროკავშირის და რა პირობებს ითვალისწინებს ის, ანუ რა რეალურად ყველაფერი წდება, როგორ წდება და ასე შემდეგ, ამაზე რო ვისაუბროთ მოკლედ. შეთანხმების გარეშე დატოვება, ესე იგი მოკლევადიანი შოკი იქნებოდა ბრიტანეთის ეკონომიკისთვის, იმიტომ რომ მას ავტომატურად მოუწევდა მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის წესდებით ურთიერთობა ევროკავშირთან, ანუ ახალი სატარიფო რეგულაცია ები შედგებოდა, ეს გამოიწვევდა გარკვეულას, თქო, რიგებს პროდუქტის მიმოსვლაზე ამ ორ მხარეს შორის. ეს შექმნიდა რაღაც პროდუქტებზე ნაკლოვანებას ბრიტანულ ბაზარზე. ასევე შემცირდებოდა ინვესტიციები ბრიტანეთიდან, ასე ვთქვათ, გავიდოდა კაპიტალი. მოკლევადიან პერსპექტივაში ეს იქნებოდა, რა თქმა უნდა,
ბრიტანეთის პლანში და პროდუქტისთვის დამაზარალებელი, მაგრამ გზელვადი ამ პერსპექტივაში, მას შემდეგ რაც ბრიტანეთი მოახერხებდა გარკვეულას შეთანხმებების მიღწევას ევროკავშირთან და სხვა მხარეებთან, ეს ზარალი დაძლევადი. კი ბატონო, ამ ზარალის თავიდან აცილების მიზნით, პრევენციისთვის ბრიტანეთის პარლამენტმა მიიღო კანონი, რომ შეთანხმების გარეშე ბრიტანეთი ევროკავშირს ვერ დატოვებს, თუმცა იგივე კანონი არ აქვს ევროკავშირს. ანუ ევროკავშირმა შეიძლება თქვას გადავადებაზე უარი და ეს უკვე თავისთავად შეიძლება ნიშნავდეს შეთანხმების გარეშე დატოვებას ბრიტანეთის გასვლას ევროკავშირიდან, ხო? მაგრამ მოდი დიდი ვარაუდით ევროკავშირი ამას გადაავადებს, ეს გასაგებია, მაგრამ რა ბედი შეიძლება ეწიოს თავად პრემიერ-მინისტრს? იმდენად რამდენად მისი დაპირება არ შესრულდება, უნდა ველოდოთ თუ არა მის გადადგომას და შესაბამისად თუ ბორის ჯონსონი გადადგება, ეს უკვე ნიშნავს თუ არა იმას, რომ ჩვენ ბრიტანეთში ვიხილავთ ვადამდელ არჩევნებს, რომელიც თითქოს მოცემულობიდან გამომდინარე ყველა პოლიტიკურ ჯგუფს აწყობს. აი, წეგან რაც ვისაუბრებ, თუ კი მოხდა ტექნიკური გადავადება რამდენიმე კვირიანი, მაშინ ამ გადავადებას პარლამენტი სავარაუდოდ აპატიებს ბორის ჯონსონს და მის ამ თავად დაპირებას, რომ 31 ოქტომბერს გასულიყო, ამას ასე ვთქვათ, დათანხდება, მაგრამ თუ მოხდა კიდევ სამთვიანი გადავადება, მაშინ ამ შემთხვევაში თვითონ ბორის ჯონსონისთვის იქნება უკეთესი, რომ დანიშნოს ხელახალი არჩევნები და შეამოწმოს მისი ლეგიტიმაცია, სახალხო ლეგიტიმაცია. სავარაუდოდ, ანუ ახლაც მიმდინარეობს საუბარი, რომ თუ კი ეს არჩევნები დაინიშნება, ეს იქნება საშობაოდ. ამ არჩევნებზე არის ნავარაუდები, რომ ლეიბორისტების და ლიბერალ-დემოკრატების პარტია ჯამურად უფრო მეტს აიღებს, ვიდრე კონსერვატიული პარტია და შესაძლოა კონსერვატიული პარტია მთავრობას ჩამოსროდეს და ჯონსონი ვეღარ გახდეს პრემიერ-მინისტრი. აი, ამ სცენარის შემთხვევაში საერთოდ ბრექსიტი კიდევ უფრო ბუნდოვანი ხდება, თუ რა დღის წესრიგი ექნება ლეიბორისტულ პარტიას და ლიბერალ-დემოკრატებს ერთად, ეს ჯერ კიდევ უცნობია ამ ეტაპზე. არის თუ არა განმეორებითი რეფერენდუმის შესაძლებლობა, იმიტომ რომ მაგალითად ოპოზიციის მიერ შემოთავაზებული იყო მათ შორის ეგეთი ჩანაწერის გაკეთება, რომ თქვათ რაღაც პირობებში შეიძლება მოხდეს განმეორებითი რეფერენდუმის განხორციელება. და მეორე საკითხი ასევე არის მნიშვნელოვანი ისიც, რომ როგორ დამთავრდება 31-ისთვის ვითარება, სულაც რომ მოხდეს ისე, რომ ბრიტანეთმა დატოვოს ევროკავშირი, ყველა ვარიანტში განიხილავენ ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს, ყველა პოლიტიკური ჯგუფი, ანუ გარკვეული ლეგიტიმაციის განახლებისთვის უკვე ევროკავშირიდან გამოსული ბრიტანეთისთვის. განმეორებითი რეფერენდუმი ევროკავშირის დატოვებაზე სავარაუდოდ არ იქნება, რეფერენდუმი იქნება დიდი ალბათობით იმ შეთანხმებაზე, რაც მიიღწევა პარლამენტის მიერ, ანუ პარლამენტი შეთავაზებს საკუთარ მოსახლეობას, ამომრჩეველს, შეთანხმებას დრაფტს, თუ ეს დრაფტ, ანუ ეს შეთანხმება აწყობს მოსახლეობას თუ არ აწყობს. სავარაუდოდ ეს არის, ანუ ეს არის სურვილი ლეიბორისტული პარტიის და თუ კი მოხდა ისე, რომ ანუ ძირითად არჩევნებში ლეიბორისტული პარტია აღმოჩნდა ხელისუფლებაში ლიბერალ-დემოკრატებთან ერთად, შეიძლება ეს რეფერენდუმი ვიხილოთ. აი, ახლა სიტუაცია ისეა შექმნილი, რომ უმრავლესობა არც ერთ პარტიას არ აქვს, როგორც ვახსენე, უნიონისტთა პარტიამ დატოვა სამთავრობო კოალიცია და კონსერვატიულ პარტიას არ აქვს უმრავლესობა. შესაბამისად, ციფრები მეტყველებს იმაზე, რომ სტაბილური პოლიტიკური ხელისუფლება არ ყავს ბრიტანეთს და აი დამოუკიდებელი დიდი ბრიტანეთისთვისაც საჭირო იქნება ახალი არჩევნების ჩატარება, რომ ახალმა საკანონმდებლო ორგანომ ახალი დღის წესრიგი და ახალი, ანუ შიდა პოლიტიკური კურსი აწარმოოს. და მათ შორის, თქვათ, მისი საგარეო პოლიტიკაც განსაზღვროს უკვე ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი ბრიტანეთი.